დღეს ერთად წავიდეთ ტუჩების კორექციაზე და ვნახოთ როგორი შედეგი გვექნება. რაც შეეხება მარიამის კოსმეტოლოგიურ კლინიკას, დავით აღმაშენებლის 13 ნომერში იპოვით, ალბათ გეცნობთ უკვე ეს ქუჩა. არ მოგატყუებთ და მისვლამდე ძალიან ნერვიულობდი, მაგრამ მარიამი რო ახლოდან გავიცანი, დავრწმუნდი რომ არაფერი არ იყო სანერვიულო. მოკლედ ეხლა დავიწყებთ ტუჩის გაკეთებას. მარიამს რა თქმა უნდა ვენდობი და ვნახოთ როგორი ტუჩები გამოვა. მოვრჩით როგორც იქნა, აი სიტყვები არ მყოფნის უბრალოდ იმდენად ლამაზია. აი ნახეთ უბრალოდ პროფილშიც პირდაპირ, არ ვიცი, პირდაპირ თოჯინას დამამსგავსა მარიამმა. ეს კიდე ჩაჯდება კარგად, ხო? უფრო გიცხრება, უფრო ბუნებრივი გახდება და რეკომენდაციებიც გაითვალისწინებ. ხო. მესიჯში. კი, ძალიან მომწონს. ჩემი სრული რეკომენდაცია მარიამს. მადლობა დიდი. ეხა ესე ჩემთვის ვზივარ სამსახურში და ჩემი ტუჩებით უბრალოდ ვტკბები. ცოტა სილურჯეები კი დამრჩა, მაგრამ არა უშავს. მე ზოგადად ძალიან მგრძნობიარე ტუჩები მაქვს, როგორც დავრწმუნდი. მაგრამ რამოდენიმე დღეში ჩაცხრება, არა უშავს, ერთ კვირაში მაინც კორექციაზე უნდა მივიდე. ერთი რამ მინდა აქვე ვთქვა. მსგავსი ვიდეო ადრე ჩავწერე, სადაც ვიკეთებ ტუჩებს, მაგრამ რატო არ დაუბრუნდი იმ ქალთან, ვისთანაც გავიკეთე? იყო რუსი, არ იცოდა ინგლისური რომ ესაუბრა და ნუ მოკლედ საუბრის გარეშე საქმე არ გაკეთდებოდა. ამიტომ გადავწყვიტე ვინმე ქართველი მეპოვა, ვისაც ვენდობოდი და რა თქმა უნდა მარიამი აღმოვაჩინე. ძალიან მიხარია, იმიტომ რომ დიდი ალბათობით მომავალში მარიამთან გავაგრძელებ სიარულს კორექციაზე. მარიამის ინსტაგრამს სადმე აი აქ მოგითაგავთ და შეგიძლიათ გადახვიდეთ და ინსტაგრამი დაათვალიეროთ. მე პირადად ძალიან ბევრს ვურჩევ რომ მარიამთან მივიდეს. მადლობა ვინც ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს.